ნუ მე თავიდან გავლენებით დავიწყე. იმიტომ რომ რაც ამამუშავა 19 წლის წინ მაგალითად ეს იყო ძველი აი დადაიზმის გავლენა და რუსული ფუტურიზმის და კონსტრუქტივიზმის და ნუ აი ეს კონსტრუქტივისტული იდეები და ფორმები ნუ აი დღემდე გრძელდება რა. თავიდან დავიწყე იმ ინტერესით რომ გამეერთიანებინა სამი ჩემთვის საინტერესო ნაწილი ვიზუალურ ხელოვნებაში. ეს იყო განათება, მოძრაობა და ფორმა. და ნუ ეს ყველაფერი დაიწყო ჩემი პირველი პერსონალური გამოფენით. კინეტიკური დადა ესე დავარქვი, ლიბერტადა. და აი მან მქონდა პირველი მცდელობები კინეტიკურ ინსტალაციაში, კინეტიკური სკულპტურა. შემდეგ ეს ინტერესი გადაიზარდა უკვე განათების ხელოვნებაში, ანუ ლაით არტში, განათების დიზაინში და ეს ბოლო პერიოდი ახლა მუშაობ განათების დიზაინის მხრივ. და ერთი კიდევ მნიშვნელოვანი მომენტი რაც არის ჩემ შემოქმედებაში, ძალიან მნიშვნელობას ვანიჭებ მასალას და რაღაცა პერიოდებში არჩეული მაქვს რაღაც მასალა და ამის მიხედვით შემდეგ ეს იწვევს შემდეგ რაღაც იდეების გენერირებას. ნუ მაგალითად ამ ბოლო პერიოდში ვმუშაობ ტექსტოლიტზე, რომელიც არის აი ეს მასალა. ეს ტექსტოლიტი არის პლატის ძირითადი მასალა, რისგანაც კეთდება და ნუ ჩემ შემთხვევაში ხას ვაკეთებ სახელოსნოში კუსტარულ პლატებს, სადაც გადამაქვს ჩემი გრაფიკები. და ნუ ამას ვეძახი ერთგვარ დეკოდერს ხელოვნებისა ტექნოლოგიაში. მე მაგალითად ყველაზე მეტი იდეა ნამუშევრის მომსვლია ელიავაზე. მათ სიარულსაც რომ თქვა მივდივარ რაღაც მასალაზე კონკრეტული ნამუშევრისთვის და უცებ შემდეგ მეორე ნამუშევრის იდეა მოდის მასალა ხშირად, ანუ ეს ვიზუალი, მის ფაქტურა მაგალითად იწვევს შემდეგ რაღაცა იდეას. ხან პირიქით არის, მაგალითად იდეა არის, მოდის და შემდეგ იმის შესადაგება მოდის მასალასთან. ასე რომ ჩემ მე მაინც ვიზუალისტად ვთვლი ჩემ თავს და თანაბრად არის ხოლმე იდეა და ვიზუალი. ძირითადი ხაზი მაინც არის ხოლმე აი ეს ტექნოლოგიის გავლით და რაღაც აი მეცნიერების გავლით, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს საერთოდ ხელოვნების და ტექნოლოგიის შეჯამება ერთმანეთთან და ძირითადად ტექნოლოგიური ნამუშევრები მაქვს ხოლმე. ახლო მომავალში ძალიან მინდა რომ დავიწყო უკვე მუშაობა, ისე გავაგრძელო ამ განათების მხრივ, ამ ლაით არტის მხრივ, ოღონდ მანდ დავიწყო უკვე აი ექსპერიმენტი იმაზე რომ აი თქვა აი რაც აქვს განათებას, აი ფერწერისგან რა განასხვავებს მაგალითად, რომ აი რაც მე მაინტერესებს მაგაში, რომ აი განათებას აქვს ის მუღამი და აი ფუნქცია, რომ აი გამოვიდეს თავისი ფორმიდან. ანუ აი სხვა ნამუშევრებს ხო აქვს თქვა აი ინსტალაცია რაღაც ობიექტს მაგალითად ან ნახაც რაღაც კონკრეტული ფორმა, მაგრამ აი განათებას აქვს ის უნარი, რომ გამოვიდეს აი ამ ფორმიდან თავისი ფერით და განათებით და ინტენსიობით და შექმნას უკვე აი ეს გარემომცველი სივრცე, აი რაც შეიძლება ჩაითვალოს აი როგორც უკვე დიზაინი, აი უკვე აი ზუსტად მანდ მიდის ყველაზე საინტერესო შეთანხმება სივრცის და ნამუშევრის, იმიტომ რომ აი ეს განათება უკვე თავისი ინტენსიობით და ფერით გადადის უკვე გარემომცველ სივრცეში. ხარის ძალიან დიდი მნიშვნელობა ექცევა რა და ხარისხს დაბალი ბიუჯეტით ვერ მიაღწევ, მით უმეტეს როცა მასშტაბურ ნამუშევარს აკეთებ. და საერთოდ აი რაც არის საქართველოსი შემოთავაზება მაგალითად, რომ ამ მოდიეს გავაკეთოთ. ან თუნდაც მე რაც მაქვს იდეა, აი ამ იდეებიდან, ამ სურვილებიდან ალბათ რაღაც 10% თუ სრულდება აქ რა.
და ძალიან მინდა პერსონალური გამოფენა, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეგ არის ყველაზე კარგი გადმოცემა შენი იდეების და აზრების, მაგრამ ხოლმე გამოფენა გამოფენისთვის არ მინდა, ძალიან ვემზადები მაგისთვის.